გამარჯობა, ჩემოკარგებო. Ცირე აქცენტებს გავაკეთებ დღეს ფრიად პოლიტიკურს. აი ეს ჩიჩი ლაკაროყავთ, თავ გაუპარსავი ვირთხა ქართულოცნებას. Დაკავებული არის ჭორიკნობით, რომ როგორმე რამენაირად ქვეყანაში მძიმე სოციალური ვითარება გადაიტანოს ნაკლებად ხარისხოვან თემებზე, აი ჭიქაყავაზე რო ბოზიქალები რაღაცას იტყვიან და მე აყვებიან იქ მეორე უბნის ქალები და ასე რომ მიდის ყველაფერი და ეხა შემოაგდო ეგეთი თემა რომ თურმე ძალიან გვაინტერესებს ამ გაჭირვებულ მოსახლეობას რომ პოლიტიკურ გაერთიანებას სამომავლოდ ახდენენ ზურაბიშვილი ლომჯარია გახარია და ეს ანკლავი რა აღა თქვენ ყურადღებას მივაქცევ ერთ პატარა საკითხზე რა პატარა ბავშვები რო იჩხუბებენ ბაღში და გაიყოფებენ და მეორე გაიყოფიან და სათამაშოს გულისთვის რო მოდის ეს მოდით ეს ყველაფერი მეორე დღეს კიდე ერთმანეთს რო ერთმანეთთან რო კარგად არიან და ესეთ სიუჟეტს არ ცდება ამათი ქმედებები შო ა ეს მე შეფასებას ეს არ ექვემდებარება მაგრამ თუ აკვირდებით იმას რო აი ამათი კინკლაობა არასოდეს არ ხდება ისეთ რეალურ ადამიანებთან რომლებიც ნამდვილად ვთქვათ პოტენციალის მქონენი იქნებოდნენ შეესვალათ ეს ჭუჭი და რაღაცა ახალი მოეტანათ ერისთვის და ქვეყნისთვის ისინი არასოდეს თავის ლოგიკაში არ შემოიყვანენ ისეთ ადამიანებს რომლებიც მათთვის იქნებიან სერიოზული ოპოზიციური ელემენტები ესეც გარკვეული ფორმა არის ოპონირება ქვეყანაში გააქტიურო ისეთი სერიოზული ძალები, რომელიც სამომავლოდ მათ პოლიტიკურ გეგმებს ხელ შეუშლიან. პოლიტიკურზე ახლა ვიძახი თვითონ პროცესია ესეთი, იმიტომ რომ ამ ხელა თანამდებობა რო გიკავია, პოლიტიკური თანამდებობა თუ არა, წესიერ ქვეყანაში ამას ცხრის ფარის უფროსად არ დანიშნავდნენ, წემსად არ დანიშნავდნენ ხალხო. წემს ისევ ამბობ, მაპატიოს ყველა წემსმა ძალიან სერიოზული საქმე არის, იყო წემსი და პასუხისმგებლობა ქონდეს ფარაზე. ეს არ არის პატარა ამბავი, მაგრამ ერთია დაღუპო ცხრები და მეორეა დაღუპო ადამიანები. გადახედეთ ახლა აგერ ზურაბიშვილს, ხო? ვინ არის ზურაბიშვილი? საიდან მოვიდა? თვითონ მოვიდა? ეს აქამდე ხო იყიდა პრეზიდენტად კენჭთა 2% ვერ მოაგროვა ხალხში. და მერე რო არ მოეწონათ, რო ვითომ ჩხუბები დაიწყეს, ეს გათამაშებული სცენები ყველაფერი. მერე გახსენდათ, რომ თურმე ზურაბიშვილმა საქართველოზე ცუდი განცხადებები გააკეთა, რომ მას ბილბორდებზე ჩაენაცვლნენ, რომ პრეზიდენტი გამხდარიყო, რომ მეორე ტური დაჭირდა და აქამდე არიცოდნენ სალომე ზურაბიშვილი ვინ იყო, რომ მოყავდათ იქ. და რა ინტერესებით მოვიდა სალომე ზურაბიშვილი, როგორ დაგვინიშნეს კარტოფილებში და ლობიოებში პრეზიდენტად. ყველაფერი თქვა, ყველაფერი იკადრა, ყველაფერი დააძახა, რაც შეიძლება ადამიანს დააძახო, ხო? ოღონდ ის არ დააძახა კარტოფილები და ლობიოები, რომ გადაუხადეს პრეზიდენტად არჩევაში მათ მიერ მონობაში ყოფ გასაცოდავებულ მშიერ ხალხს. ამის გარდა უთხრა ყველაფერი. იმიტომ რომ ახლა იცის, რომ ეს კრიმინალია და თავის თავს ხოვერ ამხელდა ადამიანების მოსყიდვაში, გაუბედურებაში და უბედურებაში. ამაზე მეტი რაღაუში უნდა ამხილოს, მაგრამ ფაქტი ხო ფაქტია. ეს ერთი წარმომადგენელი მათი პოლიტიკური პროდუქტი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ქართულ ენას ვერ ფლობს ეს ქალი რა. პრეზიდენტი არის ერის, რომლის ენაც არ იცის. და თურმე იმიტომ გახადეს სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტი, რომ პატივი სცეს მათ წინაპრების ხსოვნას სულ ახლა კობახიძე და ივანიშვილი იმაზე არ ფიქრობდნენ, რომ საქართველოდან ემიგრირებული დაჯგუფება საქართველოს ხელისუფლება, რომ აი მათ ღირსებაზე რო იყო საქმე, იმნაირი ქალი უნდა ყოფილიყო თურმე საქართველოს პრეზიდენტი. საქმე ამაში კი არ იყო, საქმე იყო სხვა პოლიტიკურ ზეწოლებში, რომელიც იქნა ნაკარნახები ივანიშვილის მიმართ, რომ ზურაბიშვილი უნდა ყოფილიყო მანდამაინც პრეზიდენტი. იმიტომ რომ ეს იყო ისეთი ადამიანი, რომელიც შემდგომში გამოდგებოდა პროცესების სამართავად და დღეს უყურებთ ამას რა ხდება, ხო? მე მაგალითად გულახდილად გეტყვით ნებისმიერ თქვენგანს და ვეტყვი ამას გულახდილად ნებისმიერ თქვენგანს, რომ
ქვეყანაში არ არსებობს კონდაზვერვის სამსახური, რომელიც შეისწავლის მაგალითად პოლიტიკური დაზვერვის ნიშნებს და დადებს დასკვნას, ესა თუ ის ადამიანი რამდენად მდგრადია ამა თუ იმ თანამდებობისთვის. ესეთი ელემენტის არარსებობა იწვევს პრობლემებს, სერიოზულ პრობლემებს იწვევს და ნუ ეს ერთი ელემენტი სახეზე. ახლა რა შეეხება ლომჯარიას, თავიანთი მოთხრეული ვერასოდეს ვერ გახდებოდა სახალხო დამცველი, ვერასოდეს ვერ გახდებოდა. კიდე ერთხელ ხაზს უსვამ ამას. Რომ არ ყოფილიყო ქართული ოცნება, რომ არ ყოფილიყო მათი კოლაბორაციონიზმი, თქვენ რა გონიათ, ეხლა სახალხო დამცველობა მინდა და აბდექი და დავინიშნე? არა, ესე არ ხდება. ეს ხდება ძალიან მყარი გარანტიების საფუძველზე, ძალიან სერიოზული დიალოგის ფონზე, რაც მიმდინარეობს ჩრდილოვან პოლიტიკაში ფარდის უკან. ეს ყველაფერი მერე პარლამენტში ხმის მიცემა, ეს არის უბრალოდ რატიფიკაცია რა, იმ ბნელი საუბრების და გადაწყვეტილებების საზოგადო გაპროვება. მეტი ეს არაფერი არ არის. მეტი ეს არაფერი არ არის. ახლა ლომჯარიაზე რა კომენტარი უნდა გავაკეთო? ეს არის კრიმინალი, რომელმაც ყველაფერს რო თავი დაანებო საქართველოში, ადამიანის უფლებები რო ჩაჯმულია სოფლიოში, აფრიკაში არ არის ისე რა, იმიტომ რომ ყველა მიცის რომ აფრიკაა და იქ ადამიანები შეიძლება შეჭამონ. და აგერ ევროპათ რო თავს ასაღებენ ეს გნიდები, ისეთ რაღაცებს უშვებენ, ისეთ დისკრიმინაციას უშვებენ, ისეთ ჩემ ტყავზე ვარ მოწმე, როგორ გამოგდებნეს ორი ოფიცერი შეერაღებული ძალებიდან დევნით, პროვოკაციით, შანტაჟით ხმა არ გაუღია. მე თვითონა ვარ მოწმე, როგორ მოხდა ბავშვების წამება სამხედრო ბაზაზე და სახალხო დამცველმა ხმა არ გაიღო. და კიდე იქ მთელი რიგი ამბებია, ეხლა მე არ ჩავყვები ამ ყველაფერს, როგორ შოულობდნენ ფულს, ეს და მისი საყვარელი ის ულვაშებიანი ბიდარასტირუა ბურჯანაძე. და თურმე აი ეს ახლა მიუღებელია მათთვის, ნინო ლომჯარია მარაზმი, რაც ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი გნიდა მონახეს მის ზამენად რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, შემსრულად კი ზამენა რა, ასე რომ იტყვიან და შეაგდეს იქ თემაში, იმის მერე ახლა თურმე მიუღებელია, იმიტომ ახლა ახალი გარიგებები დაიდო. თქვენ ახლა ბევრმა იცით თუ არ იცით, მე არ ვიცი, მაგრამ მე ნამდვილად ვიცი, რომ იოსელიანს, აგერ მცხეთაში უზარმაზარი ჰესი აქვს, ელექტრო ბიზნესია ჩაბმული, კუპონებზე იყიდა მამამისმა და კოცება და ნაცემა გაუპრავეს, განსაკუთრებით კოცება და მიმდინარეობს საქართველოს ენერგეტიკაზე სისხლის გამოწოვა და სული სამოღება. აი ესეთი სახალხო დამცველი გყავთ თქვენ. ლომჯარიასაც რა თქმა უნდა თავისი სიკეთები აქვს, ისე არა არ ყოფილა ეს ყველაფერი. და ახლა ნუ ლომჯარიას თემას მეც აღარ შევეხები, იმიტომ რომ ადამიანს სახეზე რო შეხედა, ხვდები რა წარმონაქმნია რა, ხმას რო ამოიღებს მით უმეტეს. და ბოლოს ეს გახარია რა, ამათი პოლიტიკური კოალიცია, ხო წარმოგიდგენიათ რა იქნება? ბიჭო, ჩამოათრიეს რუსეთიდან რა, დედა რუსეთი რო არ ყოფილიყო, ან ივანიშვილი ვინ იქნებოდა, ან საერთოდ ეგენი ვინ იქნებოდა, ან კობახიძის ბაბა ვინ იქნებოდა, ან კობახიძე ვინ იქნებოდა, ან ხოშტარია ვინ იქნებოდა, რომელიც პირდაპირ ფულს იღებს, ხო, ნაცების თვითონ ოპოზიცია. და ბოლოს აი ეს მაწაკი საზიზღარი არსება რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, გახარია, რომელიც თავიდან ბოლომდე არის რუსული ინტელექტუალური პროდუქტი, პოლიტიკური პროდუქტი. მაპატიეთ ინტელექტუალურ პროდუქტს არ შევეხები, იმიტომ რომ რუსებს ძალიან კლასიკური ინტელექტუალური კულტურა გააჩნიათ. ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ასე არ არის ეს რა, პროპაგანდის დონეზე გაიყვანო ერის კულტურა და ერის ღირებულებები კულტურული. ხო, ახლა რანწევს რუსეთს? რუსუდი ყოფილა რუსეთი, ეს რუსეთში გაკეთებული, ეს რუსეთში განათლებული, ბრჭყალებში განათლებული, არა დიპლომი მიღებული, ეს რუსეთში კარიერა აწყობილი მეძავი, ეხლა რანწევს რუსეთს? და ევროპა ყოფილა მთავარი. ბიჭო, თქვენ იყავით თუ არა, აი თქვენ ქოცები იყავით თუ არა ის ხალხი, რომელმაც ეს ადამიანი გახარია უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობაზე, აიყვანეთ და მიეცით მას პრემიერ მინისტრის პოსტი. მანამდე ყავდა ჩინაგან საქმეთა მინისტრად და მეტი რაღა არსებობს, ერთი რა ეს ორი თანამდებობა დავასახელე, მეტი რამე არსებობს ისეთი, რომ შეიძლებოდეს გაკეთდეს აქცენტი, რომ აი ეს ადამიანი მნიშვნელოვანი რო ყოფილიყო, მაგაზე ღირდეს საუბარი. ხო, არ არსებობს ხო ორი თანამდებობა?
შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი. Всё, წერტილი, წერტილი, წერტილი. უცებ გახარია აღარ მოგწონთ. Იმიტომ რომ გახარიას სხვა ამბიციები აღმოაჩნდა, გახარიას სხვა კრაიზე გაუშვით სათამაშოდ. ფეხბურთის მოედნად განიხილავთ ქვეყანას, რა. კალაძის დონის პოლიტიკოსები რო ყავთ იქ, ვერც გონებრივად. Ара, რაღაც მომენტში დასაფასებელია ეს კაცი. ეს ლოგოპედი მაინც აიყვანა და საუბარი და მეტყველება ისწავლა და მანერები შეიძინა და ნუ განვითარდა რაღაც დონეზე კი, მაგრამ განვითარდა რო ქვეყანა, ეტა ისე განვითარებულიყო ქვეყანა, მაგის მეტყველება და დამოკიდებულებები რო განვითარდა, მაგრამ დამოკიდებულებები ალბათ ნაკლებად რა. Упро მეტყველება და артикуляция. Მე ვიტყოდი ასე თუ რა დამოკიდებულებები, რაც არ უნდა გეზარებოდეს და გძულდეს ვინმე, როდესაც შენ ხარ დაამდობების პირი, ვიღაცას არ უნდა უთრა გამოეკანე რა. ე შეიძლება მე ვთქვა, მე შევიგინო, მე გავილანძღო, იმიტომ რომ მე არანაირი სახელმწიფო ეს არ მიკავია ხელში, რა ქვია, ბერკეტი მე ძალაუფლებას არ წარმოვადგენ და მithumedes მე არც ოპოზიციას წარმოვადგენ, მე ვარ სამოქალაქო პირი, რომელსაც მაქვს ჩემი სამოქალაქო პოზიციები და გამომდინარე აქედან პასუხისმგებლობა არ გამაჩნია არანაირი, რომ სადაც საზოგადოებას ამ ლაპარაკობ, მაგ მარტო პირადი დამოკიდებულება მასთან და ჩემ ცნობიერებასთან და მორჩა ხო? ა გამომდინარე აქედან ისიც კი არ მამართლებს მე ხანდახან რომ ვიტყვი ამ უცნაწურ სიტყვას, იმიტომ რომ ამომაწვება რა, ესე ადამიანები ვართ ყველა და ემოციებით მოქმედებთ, მაგრამ როდესაც ჩემ ბეჭზე გადევს ხელისუფალს პასუხისმგებლობა სახელმწიფო წვირთისა, შენი პირადი ბიძია უკან უნდა გადადო, შენი ოჯახი უნდა გადადო, შენი ღირსებაც უნდა გადადო და სახელმწიფო ღირსება, სხვისი ღირსება უნდა დააყენო შენზე წინ, მაგრამ ესმით რო ამჩემისებს, ეს არ ესმით, რა თქმა უნდა, ამას მე მაგათ ვერ მოვთხოვ, იმიტომ რომ ადამიანს იმხელა უნდა მოთხო, რამხელაც მოეთხოვება. აი გახარიაზე ვბრუნდები რა. შექმნა ეგრეთ წოდებული გუნდი და ნუ იმაშובה რა ქვია, გამოყავს ეს გოგო ბიჭები კოსტუმებში, ამ გამოსირებულს, ამ გარუსებულ მეგრელს პირდაპირ ვიტყვი ამას რა. ეს არც ქართველია, არც დიადი სამეგრელოს კუთხის შვილია. რატო ვაკეთებ, იცით, ამ განცხადებას ვაკეთებს მიზანმიმართულა. ეს ნაბიჭურები ხელს უწყობდნენ სეპარატიზმს რა. ეს გახარია, იზორია, იქ რამდენი ყავს კიდე. ეს ყველაფერი იგეგმება რუსეთის ფედერაციაში, რომ მოხდეს სათადარიგოდ საქართველოს დესტაბილიზაცია აი ამ ეთნიკურ ნიადაგზე. და ნუ რა თქმა უნდა, აფხაზეთში წყავთ მომზადებული ამის დაჯგუფება, რომ მე ამ ყველაფერზე მოხდეს ხმის აბმა და იქ სამეგრელოში მომზადებული ყავთ ისეთი ნაბიჭურები, რომლებიც არიან მაგალითად სამქარ მეგრელი ერის თვით გამოურკვევას ეთხოვს და ასეთ სიროებს და იქ მეგრული შინაარსით და ქართული წარწერით ძეგლებს დგამენ. ეს არ არის, მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე ამ ძირძველ ხალხს, ქართველურ ვისისხლის ხორცის ხალხს 100 წელი გონებაში სარგამივა შეურაცხყოფა მივაყენო. იქვე დავიმარხო მე, როცა ეს აზრში მომივიდეს, მაგრამ როდესაც ხდება ესეთი ნიშნებით პროვოცირება, ხო? ამას უნდა აქცენტების გაკეთება, ამაზე კონტრდაზვერვა უნდა მუშაობდეს ქვეყანაში, ამაზე უშიშროება უნდა აკეთებდეს აქცენტებს, რომ არ შეიძლება ესეთი დონით და ასეთი რაღაცეებით გართობა თამაში და ასეთ რაღაცეებზე ყურის როგორ გითხრათ ახლა, მოყრუება არ შეიძლება რა. ამათ რა უნდათ, იცით? ყველაზე ბევრი არიან მეგრელები. და გჭირდება ჩვენ მეგრელები, იმიტომ რომ არჩევნები რომოდის, მე ხმების მიცემის დროს ეს იმის კაცია, ის იმის კაცია, ის ამას შეპირდება, ის იმას შეპირდება. აი რა დონეზე უყურებენ ქართულ გენეტიკას ეს ნაბოზრები. არ მინდოდა მე თქვა, მაგრამ რეალურად ხო, ეს ნაბოზრები ამათი დედავატირე რა. აი ეს პროექტი იყო გახარიაც, როგორც არის იზორია რა. ზუსტად ეგეთი ელემენტი იყო მეგრულ მიმართულებაზე სამუშაო და ეს არის ყველაფერი რუსული დაგეგმარება ქართული პოლიტიკის. ახლა ვისაც ვინც ვერ უყურებს ამას, ეს მისი პრობლემა არის რა, რომ რამენაირად საჭირო რო გახდეს მოხდეს ამ ყველაფრით ეგზალტირება სიტუაციის. გახარია დაიჭირეს გვერდზე, გაყვეს ეს დაჯგუფება, ვინც არიან სამეგრელოში გაღიზიანებული ადამიანები, რომ კიდე იყოს რაღაცა ეგრეთ წოდებული კუტოკი, რომ ის გაღიზიანებული ადამიანები როგორც თევზი შედის ფაცერში, ისე შეუშვან შიგნით და ის არის კიდე ორი კატეგორია, არის რომელიც პროკოცია სამეგრელოში და არის კატეგორია რომელიც პრონაცია და ასე მოკვდება, იმიტომ რომ ეს იმ სექტის წევრია და всё დანაშაულებრივი დაჯგუფების ალიანსშია, კოალიციაშია და თანამონაწილეა და წერტილი. აი ქარაფელი არაშველება იმათ. ხო, აი ესეთი უბედურება გჭირს ჩვენ ქვეყანაში, ესა კუთხობრივი
დაპირისი დაახლოებით როგორც რასისტული მიმართულების ფორმები იყო, აი ისე აკეთებდნენ ეს ნაცები ჯერ მერე კოცები, კოცებმა უფრო სერიოზულად დაიწყეს, უფრო ჭკვიანურად დაიწყეს, ჭკვიანურად რა უფრო მოღალატეობრივად დაიწყეს ამ პოლიტიკის წარმოება და საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანა მიდის ფსკერისკენ, მომული აქვს ფეხზე გირები და ეზიდება, ეზიდება, ეზიდება დიდი სიღრმისკენ. წარმოუდგენელია იქედან ამოსვლა. უფრო ღრმად მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მეშინია რა, რამე ისეთ თემას არ შევეხო, რომ მე უბრალოდ ჩემ თავთან არ ვიყო მართალი. ამიტომ ნებისმიერ თქვენგანს მოუწოდებ მე რომ დაფიქრდეს ყველაფერ ამაზე. ახლა მე რო ვლაპარაკობ ამას, მთელი მასალები მიდევს, აგერ უშიშროებაში რა აკეთეს, როგორ აკეთეს ქართველი ერის წინააღმდეგ და როგორ იყენებდნენ კუთხობრივ მომენტებს აქედან გამომდინარე. აქ ბრალი ედება პირადად ლილუაშვილს, პირადად ლილუაშვილს, ამ ივანიშვილის ბანკირს და კიდე გახარიასაც, რა თქმა უნდა, ეს გახარი არის დასაჭერი. რა პოლიტიკაში მოსაყვანი კაცია ეს და რა პოლიტიკა აქვს ამას საკეთებელი, ეს უნდა გამოიყვანო წესიერ ქვეყანაში და საჯაროდ უნდა გაასამართლო. საჯაროდ უნდა გაასამართლო და ну ახა იმას არ ვიტყვი 30-იან წლებში ასეთ ადამიანებს რას უზამდნენ. ჯერ იყო და ამ გახარიას უძახეს, ეს გახარია, თვალთხარია, ეხარია, მახარია და ეხლა ეს ხოჯევანიშვილები ყავს იქ კიდე ახალაია სისხლიანი ზონდერები, აი როგორი დაჯგუფებით არის და დაკომპლექტებული გახარიას გუნდი. რო იცოდეთ რა, წარმოგიდგენა რო გქონდეთ ბაჩანა ახალაიას გენერალური ინსპექციის უფროსი იყო და ომის დროს ბიჭი გაუბედურებულ ბიჭებს უკეთებდა რეპრესიებს, ეს ნაბოზვარი ხოჯევანიშვილი. და ეს ახლა ერთ-ერთი წამყვანი პირია შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ მუშაობდა, მაშინაც მაღალ თანამდებობაზე ყავდა გახარიას ეს და ამითი ახდენდა როგორ ყველაზე ბნელი შავი რეპრესიული საქმეების კეთებას, აი ეს დედამოწყნული გახარია. შეხედეთ მის კორუფციულ ამბებს, აი აქ საფრანგეთში ახლა სახლი რო იყიდო, მე პირდაპირ ვიტყვი თუ ვინმე ქართველი აქ სახს იყიდის, ქონებას იყიდის, გამრავლდება, წინწავა გამიხარდება, რა თქმა უნდა, რატო არ გამიხარდება, მაგრამ როდესაც ვიცი რომ ეს ქონება შეძენილი არის კრიმინალურად, კორუფციულად, ქართველი ერის ძარცვის, გლეჯვის, გაუბედურების ხარჯზე, რა თქმა უნდა, ამასთან მიმართებაში მაქვს პროტესტი და ეს ყველაფერი უნდა, რა თქმა უნდა, უნდა გამოძიების ქვეშ წავიდეს და უნდა აგოს ამაზე სისხლის სამართლებრივად პასუხი იმ გარუსებულმა მეგრელმა, იმ ნაბიჭვარმა გახარიამ, რომელზეც მე თქვენ უკვე გელაპარაკეთ. კაციშვილი არ ითხოვს ქართული ოცნებიდან, არ გამოდის და არ შვამს კითხვებს, როგორ იყიდა გახარიაში, გახარიამ 1 მილიონ ევროდ ევროპაში სახლი და კონკრეტულად საფრანგეთში. არავინ არ გამოდის და არ შვამს კითხვებს, როგორ სწავლობს გახარიას შვილი. აი აქ პანსიონში სწავლა არ არის ჩვეულებრივი მომენტი. მე ცხოვრობ საფრანგეთში, ჩემი ოჯახის წევრები სწავლობენ, ჩვენ რეალიზირებული ხალხი ვართ, ჩვენ ვიცნობთ აქაურ ცხოვრების წესს და ამიტომ მე შვამ კითხვებს ჩვეულებრივ რა, როგორც საქართველოს მოქალაქე, რომ საიდან აქ გახარიას ეს შესაძლებლობები. მარტო ღარიბაშვილის შვილზე კი არ შვამ შეკითხვებს, ის ცალკე გადაგვარება და ცალკე უბედურებაა, მაგრამ ეს ნაპრემიერალი ტიპი, რომელიც აქ ჩამოდის და აი ესეთ სოციალურ სარგებელს იღებს აი ამ ქვეყნიდან, შვამ კითხვებს. სადაური შესაძლებლობებით აკეთებს ამას ადამიანი, პატიოსანი ადამიანი, ფჭყალებში ნაპრემიერალი ადამიანი, რომლის პრემიერ მინისტრობის დროსაც 22 ლარი იყო ვეტერანის შემოსავალი და ეს დაახლოებით არის 7 ევრო აქაურ სტანდარტებზე და პენსიონერის პენსია არ ცდებოდა 200 ლარს. ახლაც არ არის დიდი ბედნიერება, მაგრამ რადგან გახარიას ვეხებით კონკრეტულ შემთხვევაში აქცენტს ვაკეთებ აი იქ. რას მელაპარაკებით ხალხო? ასეთი რაღაცა აქ რო ვინმე მიკადროს განვითარებულ ქვეყანაში, აი ეს ყველაფერს დაასრულებს, როგორ იცით? მრავალწლიანი საპყრობილით. და ისეთი ადამიანი იქნება საშიში საზოგადოებისთვის. ხედავთ რამხელა თამაში მიდის ქართველი ერის სურქსუკან და საზოგადოების უკან? იქ სვამენ კითხვებს, იმაზე სვამენ კითხვებს, რაც მნიშვნელოვანი არ არის, რაც საერთოდ საჭირო არ არის. სულ ერთ ადგილზე არ გუკიდია, ეხლა ლომჯარია, სალომე ზურაბიშვილი და გახარია ერთმანეთში თუ გაერთიანდებიან? აი სულ ფეხებზე არ გუკიდია, ეგ ჩვენ გვაინტერესებს ამხელა ფული ამ ხალხს საიდან აქვს? ლომჯარია რო
ნახევარ მილიონიანი მანქანით დადიოდა და დადის. Ჩვენ ეს გვაინტერესებს. Ჩვენ გვაინტერესებს ის სალომე ზურაბიშვილის ხელი რო აქვს ბიუჯეტზე და საპრეზიდენტო ბიუჯეტს ასე აკეთიკეთ ისვრის და აკეთიკეთ იმაშובה როგორ სად რანაირად სად მიდის ეს ფული გვაინტერესებს, გვაინტერესებს. Марто ისეც არ არის საქმე რომ მისი პენსი მიდი და მოდის აკედან იქ უზარმაზარი რესურსები უდევს პრეზიდენტის აპარატს სად მიდის ეს რესურსები ეს გვაინტერესებს ჩვენ გვაინტერესებს ის რასაკეთებს ვის იწყალებს როგორ იწყალებს რანაირად იწყალებს რანაირ პოლიტიკურ დესტაბილიზაციებს ახდენს ქვეყანაში ამაზე რატო არავინ არ ლაპარაკობს პედოფილები რო ყავს შეწყალებული და ცირეწლოვანის ქვედა ტანში შეღწევისთვის მაპატიეთ ციტირებ აი ესეთ ტიპს რო შეიწყალებ ზურაბიშვილს ეხება და პოლიციელის მკვლელს რო შეიწყალებ. აი ამაზე გვაინტერესებს საუბარი და არა იმაზე თქვენი რას თამაშობთ და როგორ თამაშობთ. ამაზე რატო არ ლაპარაკობთ? გახარიას შვილის დაფინანსებაზე რატო არ ლაპარაკობთ? საფრანგეთში მის შეძენილ ქონებაზე რატო არ ლაპარაკობთ? იზორიას შვიდ სახლზე რატო არ ლაპარაკობთ? იზორიას გაქირავებულ ქონებაზე რატო არ ლაპარაკობთ? იზორიას გიჟად გასაღებულ კრიმინალურ კრიმინალ ძმაზე რატო არ ლაპარაკობთ? რომელიც აკეთიკეთ იმუქრება ხალხს რო გონია რომ საგიჟეთში ის ეს დედა მოტყნული სალაპარაკოს მეტი რა გაქვთ ბიჭოს თქვენ რა გონია ეხლა მართლა ბრმები რო დაამუნჯეთ საზოგადოება გავიგეთ ვიც რა ბრმები არ არის ყველაფერს უყურებენ და თუ აგორდება ეს ყველაფერი უნდა დარწმუნებული ვარ აგორდება რა აუცილებლად აგორდება აი თქვენ გადაგივლიან თავზე როგორ გადაგივლიან იცი თავზე ჩვეულებრივ კატოკეთ გადაგივლიან თავზე სულ ამის თქმა მინდა მე და დღეს ახლა არ დამიწყოს არავინ რო აი ამას ვერ ამჩნევს ყველა ყველაფერს კარგად ამჩნევს მაგრამ ყველაფერს უნდა მაპატიეთ და ერთი ადგილი იმისთვის რო გამოხატო და ეს ხმამაღლა თქვა და აი ამის თავი ბევრს არ გააჩნია აი მართულ ტიპებზე არ ვლაპარაკობ რა სუსიდან რო დაურეკავენ და ეტყვიან ჯ ბლოგი ჩაწერე და ასეკენ და ისეკენ და საზოგადოებას ელაპარაკე და ის მასა რო ყავს აკრებილი ფულით ჩვეულებრივ ფულით სუსის ფულით რო რეკლამაციებს ახდენს გვერდის ეგრეა სიმართლე ეგია მე ვიცნობ თქვენს მეთოდიკას და კოცების მეთოდიკას რა შო დღეს დამთავრდა წარმოდგენა ფინიტა ლა კომედია გავაგრძელებ თვალ